Cineți-a dat șertebul, statep șoris, da zabul obiskerak, unzult aivanis sahit, didihani arsebops. Tum sa esakit hibolo perio și gansa utrebit gamsovda. Șertebul statebis prezident ma Joe Biden ma Tokyo și vizit isas ganas hadarom. America mzada, cineți, samhedro pasuhigases. Imșem tova și tu. Aivan ze sa constituțiu martelt esregi sau mare exitah dgena șertebba. Cineți Taiwanis să gîtxe săptxe se plirta uba. Esaris valde buleba romelit țuien avighet. Țuien vetan xmebit cinețis politicas. Țuien xeli movat eret masse da că dan gapormda coila da geg milish etan xmeba. Magram azri rom șeizleba misit zali tageba. Ubralod mizan șețon ili araris. Joe Bidenis mukaras ore dim teritoriis misamartit gajgherda. Romeli saertashoriso samartlis tanaxmad. Cinețis istoriul da ganu xopel naziladi tuleba. Cinețis saxalxo republikis teritoriul imtrianobis urgo Lobasta Constituțiul Sazureps, Matșoris Consul Taiwanis Shatulit, America se tahmebuda. Miuheda Vadami Sahmochindarum, Sachiro Ebishem Hoashi, America Mzada, Darhuios, Saerta Shoriso, Samartris Principe Bida, Sakutari Tamashi Sebida Adginus, Atas Hras Ormuzda Hutzels, Cineci Samokala Koomida Itsho, Tauku Atas Hras Ormuzda Atsels, Comunisturi Partia, Cinetis Marto Eligahta, Ta Samokala Koomi Moiko, Opilim Taurobis Jurisdicția și Taiwanis Consul Idarcha, Amitom Consul თავი დამარცხებულმა მხარემ შეაფარა. Კომუნისტური პარტია ჩინეთში დარჩა და ქვეყანას დღემდე მართავს. Სამოქალაქო ომის შედეგად ერთიანი სახელმწიფოს ტერიტორიაზე ახალი სახელმწიფო ერთეული ჩამოყალიბდა. თუმცა მალევე ტაივანმა საერთაშორისო აღიარება დაკარგა. Უკვე 1971 წელს გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში ტაივანის ადგილი ჩინეთის სახალხო რესპუბლიკას გადაეცა. Მიუხედავად ამისა, დღემდე ჩინეთი ისტორიულ ტერიტორიაზე თავის იურისდიქციას ვერ ავრცელებს. Სოფლიოში სიდიდით მესამე ქვეყანა Virtuali სახელმწიფო წამყვანი ეკონომიკით და ჯარის უპრეცედენტო მრავალრიცხოვნებით ტერიტორიული პრობლემის საკითხს ნახევარ საუკუნეზე მეტია ვერ აგვარებს. Უკრაინაში ომის დაწყების დღიდან მსოფლიო გადაწყობის პროცესი პარალელურ რეჟიმში მიმდინარეობს. Სახელმწიფოები აქტიურად ცდილობენ გავლენის ზონების შენარჩუნებასა და მათ გაფართოებას. Ცხადია, რომ ტაივანის სრულფასოვანი შემომტკიცება ერთიანი ჩინური სახელმწიფოს ფარგლებში ოფიციალური პეკინის პრიორიტეტია, რაც შეერთებული შტატების მხრიდან პოტენციალურად საფრთხე დაღიქმება. Თუ კი მოხდა ის ყველაზე ნეგატიური სცენარი, რაზეც ბაიდენმა ისაუბრა, ანუ თუ მოხდა ამერიკის შეერთებული შტატებისა და ჩინეთის ჯარების უშუალო დაპირისპირება და უშუალო ომი, მაშინ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი გადავა ბირთულ კონფლიქტში, იმიტომ რომ ორივე არის ბირთული სახელმწიფო. Თუ ბირთული ომი იწყება აქ, დამიჯერეთ, რომ სხვა ქვეყნებიც აღარ დარჩებიან თამაშს გარეთ და ყველაზე ცუდი სცენარი, რომელიც წინა ცივი ომის დროს თავიდან იქნა აცილებული, მაგალითად კარიბის კრიზისის დროს, ამ შემთხვევაში რეალიზდება და კაცობრიობა შეეჯახება იმ დონის გენოციდს, რომელიც ისტორიაში არასდროს არ მოხდა. Rusetan civilizațiur da piris pirebașim copii America. Am jamindeli administrației spirobepși. Ucă cine tanați confrontațiul regim și gada sua sirceus. Ra geopoliticur gatloaze deps psons Americis administrația. Ruset cinetis aliansis hălceți hobit. Americis politicurma elitam taușua strategiul șețtoma rodesați ori tavari concurenti ruseti da cineti pacti urat ert samokavshireo politikur samkhedro da ekonomikur aliansad aktsia. Me shemtkhovit ar vaxsenis saerto daushvat ertobliv dargveva sahaero sirtsis samkhret koreashi, anu faktia rom es ori kveqana rogorts ekonomikuri tanamshrolobis kutkhit ise samkhedro tanamshrolobis kutkhit sul upro uakhlovdeba ertmanerts da zalyan martivi mizezia mat qavt saerto mteri. Americului elitis competenția sa ertașorii sa urtiertoveb și ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა, იმიტომ რომ მაგალითად პირველი ცივი ომი ამერიკელებმა მოიგეს იმის ხარჯზე, რომ ჩინეთის და საბჭოთა კავშირის დაპირისპირება უზრუნველყვეს. Და ახლა მათ გააკეთეს ყველაფერი პირიქით და თუ რამე რადიკალურად არ შეიცვლება, ჩინეთის ეკონომიკური და დემოგრაფიული და სამხედრო პოტენციალის სინთეზი რუსულ იაფ ენერგომატარებლებთან, ნედლეულთან და ბირთულ პოტენციალთან, ეს ორი ფაქტორი ერთად შეკრული გამოიწვევს დასალური სამყაროს უკიდურესად დასუსტებას და კრიზისს.
Mașin, rodesas birtuli cinetiski, teritoriul sakit hepsi, dabr kolebeb satsqdeba, saertashoriso samartali ki khshir shemtkhovashi, qipia da, zlier motamasheebis mkhares ikhreba, rogorc es serbetis magalitse mokhta, ris da visimedat rcheba sakartvelo, romelis 30 tsels NATO jadosur ghiakarshi shesulis molodishi atarebs. Is procesi romasat chen ekha taqurs vadevnebt aris saertashoriso urtiertobebis da regulatorebis grevis procesi anu ialtis konferentsis mere ra tamashis tsesebs shetenkhta soplio dges faktiurat es qualaferi aris ganadgurebuli es procesi ar datsqebulo akhla ჩვენ შემთხვევაშიც რუსეთის მხრიდან მოხდა ამის გადაბიჯება ყირიმის შეერთების თემაც ამ პროცესის ნაწილია და ყველაფერი რა თქმა უნდა დაიწყო კოსოვოს დამოუკიდებლობის აღიარებით ანუ ეს ნგრევის პროცესი საკმაოდ დიდი ხნის მანძილზე მიდიოდა მაგრამ დღეს უკვე შეგვიძლია სასახად ვთქვათ რომ ყველაფერი ყველა რეგულატორი დაინგრა ერთადერთი დაცვა აცი ქვეყნის დამოუკიდებლობის, სუვერენიტეტის და ავტონომიურობის არის მისი შეიარაღებული ძალების სიმძლავრე და ის სამხედრო ალიანსი, რომლის წევრიც ის არის. სხვა არანაირი გარანტია იმისა, რომ შენი ქვეყნის ტერიტორია არ იქნება წაღებული ან ერთი ან მეორე სამხედრო პოლიტიკური ალიანსის მიერ აღარ არსებობს და საქართველო მეგრიალობა უნდა გაითვალისწინოს. კარგი შედარება შეიძლება გაკეთდეს ფინეთის მიმართებაში, როდესაც მათზე თქვენს რა გვინდა მათი მიღება და სანამ მივიღებთ ნატოს წევრად დაჩქარებული წესით ყოველგვარი მაპის და ასე შემდეგ გარეშე, მანამდე ვინმე თუ თავს დაესხმება, ჩვენ მათ გამო ვიომებ. ჩვენ შემთხვევაში 30 წელია რიგში რო ვდგავართ და ყველაფერი გავაკეთეთ და ვიომეთ ნატოს ომებში. ისე რომ არანაირი ვალდებულება არ ქონდა, ჩვენ შემთხვევაში ეგეთი გარანტია არ იყო, არ არის და არც იქნება მომავალში. საქართველოს მომავალი 24 თებერვლის მერე უფრო და უფრო ბუნდოვანი ხდება. თუ გავითვალისწინებთ იმასაც, რომ საქართველო რუსეთთან დიალოგის ფორმატიდან ამოვარდნილია, მეტიც დიალოგის დაწყების ნებისმიერი მცდელობა დასავლეთის კონტროლირებადი ძალების და ომის პარტიის აგრესიის ქარცეცხლში ხდება. ნატოს და ევროკავშირის ქიმერას ადევნებული საქართველო გაყინული წერტილიდან არ იძვრის. ამასობაში კი სამყარო იცვლება, იცვლება რადიკალურად და შეუქცევადად. ჩნდება ახალი საფრთხეები და პრიორიტეტები. საქართველოს კი ახალ მოცემულობაში სწრაფი რეაგირების, ადაპტირებისა და უსაფრთხოების დაცვისთვის ძალიან ცოტა დრო რჩება.